დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ინგლისური ენის შესწავლის ხელმისაწვდომო სასტიპენდიო პროგრამის პირველი ნაკადის კურსდამთავრებულთა დაჯილდოვების ცერემონია გაიმართა. ინგლისური ენის შესწავლის ხელმისაწვდომო სასტიპენდიო პროგრამა ამერიკული ორგანიზაცია PH International-ის მიერ ხორციელდება. მისი პარტნიორი გურიაში ახალგაზრდული რესურს ცენტრია. პროგრამა მიზნად ისახავს ხელმისაწვდომი გახადოს ინგლისური ენის შესწავლა მოზარდებისათვის სოციალურად დაუცველი და ეკონომიურად შეჭირვებული ოჯახებიდან. პირველი ნაკადის კურსდამთავრებულებს დიპლომები და პრიზები გადაეცათ. პროგრამა გრძელდება და მონაწილეთა ახალი ნაკადისათვის სასწავლო კურსი 2013 წლის თებერვლიდან დაიწყება. ინგლისური ენის ხელმისაწვდომობის შესწავლის ხელმისაწვდომობის სასტიპენდიო პროგრამა ჩვენ დაიწყეთ უკვე 2 წლის წინ. დაიწყეთ სულ 4 რეგიონში. ამ რეგიონთაგან ერთ-ერთი მათგანი იყო ზურგეთი. პროგრამის მონაწილე ბავშვები ეუფლებიან არამხოლოდ ინგლისურ ენას, ისინი ეზიარებიან ამერიკულ და დასავლურ კულტურას. საინტერესო იყო თვალსაზრისით, რომ ბავშვებმა გაგვიზიარეს შთაბეჭდილებები კურსის შესახებ, ამავე დროს მოხდა აი ამ ბავშვებისთვის სერტიფიკატების გადაცემა და მინდა დავსჯინო, რომ პროგრამა კვლავ აგრძელებს გურიაში ფუნქციონირებას. მოსწავლეები უნდა იყვნენ აუცილებლად სოციალურად შეჭირებული ოჯახებიდან. განაცხადების მიღების ბოლოვა და არის 21 იანვარი.